კრიმინალთან ბრძოლაში თავი გამოიჩინა აჭარის პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა. შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ გუშინ დასახელებული მოტივი, რის გამოც ბესიკ ამირანაშვილი გიორგი მღაბრიშვილის პირველ მოადგილედ დასახელდა, დღეს ნაციონალურ მოძრაობაში პოლიციაზე დაცინვად შეფასდა. ოპოზიციაში სამართალ დარღვევისის ფაქტები გაიხსენეს, რომელიც რეგიონში ამირანაშვილის ათიანი მუშაობის პერიოდში მოხდა. პარტიაში ირწმუნებიან, რომ ამ დროის განმავლობაში რეგიონში კრიმინოგენური მდგომარეობა მკვეთრად გაუარესდა. ნაციონალურ მოძრაობაში შინაგან საქმეთა მინისტრ საჭარის პოლიციის დეპარტამენტის თავმჯდომარის პოსტზე პროფესიონალი ადგილობრივი კადრის დანიშნვისა და დეპარტამენტის ადგილობრივი კადრებით დაკომპლექტებისკენ მოუწოდებენ. სწორედ კრიმინალთან ბრძოლაში თავი გამოიჩინა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის პოლიციის დეპარტამენტის დირექტორმა ბესიკ ამირანაშვილმა, რომელსაც დღეს ჩემს პირველ მოადგილედ წარმოგიდგენთ. ამპირობნების მუშაობას ჩვენ ვაფასებთ ვარყოფითად და მისი შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ დანიშვნა ეს არის პოლიციელებზე დაცემა. მიმართავ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ გამოიძებნოს ადგილობრივი კვალიფიციური კადრი და დაინიშნოს აღნიშნულ თანამდებობაზე და ასევე მისი ჩამოყალიბებული კადრების ნაცვლად, არაპროფესიონალური კადრების ნაცვლად გამოიძებნონ და დაინიშნონ კვალიფიციური კადრები, რომლებიც გამოასწორებენ აჭარაში კრიმინალურ მდგომარეობას.